პირეთერშია ქრონიკა ხუთსაათზე ნინო თოლორდავასთან ერთად. ქრონიკა კვლავ პირდაპირ ეთერშია საღამო მშვიდობისა. Realuri alianse romelis concretul municipalitetebshi formdeba martveli gundi gahariasa da saakashvilis partiata koaliciaze saubrobs. Generalurma prokuratura Mihail Saakashvilis dazarelebulad tsnobis shesakheb advokatebis motkhovna ar daakmaqopila. Naționalul Mozdrobe de Gaharias Partia Ertmanet, Tan Coaliția și Aria, n-am șese să gândesc că de bebi martul partia și că te basa ca șolis partii destructiv cme de bebshals, Gaharias politicul gundi uțrob zeisu că gamo i hata coaliției, ca porme bașit cioruț usadeci ați alingeris municipalitete și ați hade ben cartul uț nebași. Dar ugurie, copil premieris partii poziția Levan Pochua și șapta tahla pe tapere și Levan Gisment. Iar Gaharias Partia și UAR Open, cartul iot nebisbral de რომ მაცა და ნაციონალურ მოძრაობას შორის რაიმე სახის კოალიცია თუნდაც თანამშრომლობა არსებობს, რაც შეეხება წალენჯიხის საკრებულოში დღეს განვითარებულ პროცესებს პარტიაში მიაჩნიათ, რომ საქართველოსთვის და ნაციონალური მოძრაობის კოორდინირებული ქმედება, რომელიც საკრებულოს თავმჯდომარის არჩევას ისახავდა მიზნად, მუნიციპალიტეტში პოლიტიკური ვითარების განსამუხტავად იყო საჭირო. წალენჯიხის საკრებულოს თავმჯდომარის არჩევის შემდეგ პარტია საქართველოსთვის ოფისში ბრიფინგი გაიმართა და როგორც ოპოზიციის ისე მართველი გუნდის წევრებს წალენჯიხის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის ვაკანტური თანამდებობების დასაკავებლად კონსულტაციები შესთავაზეს. Საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეების პოზიციას ვთავაზობთ როგორც ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს, ასევე ოცნების წარმომადგენელს. Ამასთან, კომისიების ფორმირებისთვის მოუწოდებთ როგორც ოცნების წარმომადგენლებს, ასევე ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს აქტიურად ჩაერთონ საკრებულოს ერთობლივ მართვაში. ჩვენ მაქსიმალურად ღია ვიყავით და მაქსიმალურად მოუწოდებდით ორივე მხარეს, მათ შორის ქართულ ოცნებასაც და მათ შორის ნაციონალურ მოძრაობასაც თანაბრად დაეჭირათ მხარი ჩვენი კანდიდატურებისთვის ამ მუნიციპალიტეტებში. საუბარი იმაზე, რომ თითქოს რაღაცა კოლაბორაცია შედგა, თანამშრომლობა შედგა ან ქორწინება შედგა, როგორც ამას მოიხსენიებენ ქართული ოცნების ოფისში ნაციონალურ მოძრაობასთან, ეს არის მცდარი ინფორმაცია. Ის რასაც გახარიას პარტიაში უარყოფენ უტყუარი მტკიცებულებაა ქართული ოცნებისთვის, მართველ გუნდში უკვე აღარ აქვთ კითხვის ნიშნები, რომ დღევანდელი გადაწყვეტილებით პარტიამ საქართველოსთვის და ნაციონალურმა მოძრაობამ კოალიცია გააფორმეს. მართველ გუნდში მიაჩნიათ, რომ წალენჯიხის საკრებულოს ახალი თავმჯდომარის არჩევა გახარიას გუნდიდან სხვა არაფერია, თუ არა ნაციონალური მოძრაობისა და პარტია საქართველოსთვის თანამშრომლობის შედეგი. Pirdaber coaliția გაფორმდა უკვე მეორე მუნიციპალიტეტში, პირველი იყო ჩხოროწყო, მეორე არის წალენჯიხა. Ამით იშიფრება ის, რასაც ვამბობდი ჩვენ ჯერ კიდევ მუნიციპალურ არჩევნებამდე. Მათ შორის არის რეალური ალიანსი ჩამოყალიბებული და ეს უკვე ფორმდება კონკრეტულ მუნიციპალიტეტებში კოალიციის სახით. Ანუ ის, რომ რაც მოძრაობა და გახარიას პარტია არიან ერთმანეთთან კოალიციაში, ეს უკვე არავისთვის აღარ არის დასამალი და ამას ამაზე ისინი უკვე ღიად საუბრობენ და არა მარტო საუბრობენ, იღებენ შესაბამის გადაწყვეტილებას. Ჩვენ აქამდეც არაერთხელ გვითქვამთ, რომ ნაციონალურ მოძრაობას და გახარიას პარტიას ერთმანეთთან დე-ფაქტო კოალიცია ჰქონდათ გაფორმებული. Დღევანდელი გადაწყვეტილებით კიდევ ერთხელ გამყარდა ის, რასაც თვეების განმავლობაში ვამბობდით, რომ გახარიას პარტია და ნაციონალური მოძრაობა შეთანხმებულად მოქმედებდნენ ხელისუფლების წინააღმდეგ. ეს ორი პარტია რეალურად ერთი დესტრუქციული, საკუთარი ვიწროპარტიული ინტერესების გამტარებელი სუბიექტია. ჩვენ აქამდეც ნათლად ვხედავდით, თუ როგორ უწყობდა ხელს გახარია ჯერ პრემიერ-მინისტრის თანამდებობიდან გადადგომით, შემდეგ კი მისი პარტიის ქმედებებით ნაციონალურ მოძრაობას და მათ დესტრუქციულ დღისწესრიგს. თუმცა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ საკრებულოებში განვითარებულმა მოვლენებმა და მათმა კოორდინირებულმა მოქმედებამ საბოლოოდ გამოაშკარავეს ფაქტი და გააფორმა ისინი ერთ პოლიტიკურ წარმონაქმნად. Ჩხოროწყოს შემდეგ წალენჯიხა უკვე მეორე მუნიციპალიტეტია, რომლის საკრებულოსაც გახარიას პარტიის წევრი ხელმძღვანელობს. Ეს იყო ლევან ფოჩხუა, მადლობა ლევან. Წალენჯიხის საკრებულოს თავმჯდომარე ოპოზიციონერი კორნელი სალია აირჩიეს, ის გახარიას პარტიას წარმოადგენს და პოსტზე ერთადერთი დასახელებული კანდიდატურა იყო. Სხდომას ესწრებოდა ქართული ოცნება, თუმცა კენჭისყრაში მონაწილეობა მათ არ მიუღიათ. მართველი გუნდის შეფასებით გახარიას პარტიასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის თანამშრომლობა წინასწარ შედგენილი გეგმის მიხედვით გრძელდება.
Ideea este că dacă sturda rătmim din areul de sarcină perioadis dros, naționale pânda găharia stan avșiri, greș dacă sturda sacrebulos hotomaze naționale bida găharia mola parac ebule biciune. Răt palam tu al natlib davinăhel. Arăvi tarit nașari ștătăcbe barico, cu un orit tui arăt ștătăvaze cu unii candidatura da. Martul Magunduan, care s-a asigurat cu darul, a sulit cu boicotul regimului. Bratul este alianții, Național Mozdrav Bastana, Kiko, Lelos, Armumat, Genzumes, Pamokta. Este specialul de gag, este avut snebamru, Armumat, este sugur, alians. Mosahle obisdac, pe Tarisrom, Talenjikis, municipalitatea, s-a grebulo, da, i-a fost opoziție uri, ca un din Areikida, Rom, Schwagvarat, Schwagvarat, umbralot, consensus, Mihteva, i-a fost șeful Zilebeli, da. E cel care a avut arcet opozițiul partia sa Arconda, ca atunci când Hmis Raodenuba, atunci când Mares Asarceva, Amito Mohta, Kaharia Sakartulostui, candidatul Sarceva, Sakremulos, atunci când Mares. Da, cartulul este nebiscuit, Irakli, ca am știut mai des arcevis pacte. Drept cartul este nebis mărgidan. Ucașe a pasta naționalului mizrobise de găharias partii de pacto coaliția. Da, esmat tuis martuale gundis tuis coaliția zgâmut. Xade bisc ideverti de istoria. Ramizani a cusam tânam șramlobas. Iți trăi rom. Am tânam șramlobas. Mizani dasat scrisi condă uprozlieri vidre echla. Mi tom echla ucașe kninobit formașii mîm dinare obses. Chalepși tânam șramloba. Mati Mizani, iar Rodesat Skaharia, sam Tsuharotis, Nabijevi Gadat Garat, Gadat Garat, Gadat Garat, premier ministru Vidan Nika Melias motivit, Shepgomu, care a adgilobrivit Martelovis Arčevnevis Dros, Tavisi candidatura Dak, Enat Pilisis Merobis candidata, da, Mizani, am șem Trevașic, Šventis Nateli, ho, magram, nu, Sazogadu e bisuis mai zbolom de Ari Hoger, asta cu adhia, tura Mizani Konda. Es mizani am sahurebu de ertat de trames, rom meore ture bigam artuli ho, da ramena irat, cartuli ocnebis, art meuli hmebit, ikneb, is egrec odebuli, ormuza sam procenti ani barieri scadala cu avermu eherhebina cartul ocnebas, da amit misemo da sababi, vigareșe, sa parlamento arcevnebis mothovnisa. Ai esiho, sam suharot, Gheorghi Gahariaz, da, visi politicuri partiis, mizani tau. Am tăuar mizan s-a adcămat unde au cuvintit de factorul matvermiacțiesc. Cartul ma ușneva. Cărmate vid gada la xacuela barieri de arce nepsi gamarjo puli gamovita. Da istitorul la municipalitatea sa da sacrebuloși balansi se dajdarom. Cartul ușneva vera calibevda sacrebulos tăvjdomariz da schua comisie vis sătquat chemzuanel ta arcevas. Soret ik ai am didi. Șeit lebait cu șeit cum lebit ședegat, a escanini coaliția bivighet, țalcheul, sacrebuloși, concretul ăsta, țalengi hașida, șhoruțuși. Patonul Irakli, a este anamșromloba, șepar, patonul Irakli. Surati, romeliți, șuenguax. Erdogan, șeparul lui anamșromloba, Național Urmozraoba, Sada Gheorghi Gaharias, Partia Șoris. Ეს ეხლა გამოჩნდა მისი გადადგომის შემდეგ თუ მანამდე ჰქონდათ გარკვეული სახის კითხვის ნიშნები მასთან დაკავშირებით. Იცით რა არის რომ რთული იყო ამის დანახვა თუ რამე ფარულად მზადდებოდა იმიტომ რომ ღია განცხადებები ღია ქმედება თლიანად პარტიის პოლიტიკა მაშინ ნუ ნათელი იყო და საშკაროზე გამოტანილი იყო. Magram etoba garkovuli paruli urtiertoba da paruli zrahva amasan dakavshirebit arsebovda gahariasa da natsionalur mozdraobas shoris romelits ukve faktobrivat ayam protsesebis shedegat gamochda da dges es ukve ase tvkat miuchedavat imisa rom tavar mizans mat veranairat ver miaghcies a eseti qini formit vrtsildeba tken mogekhsenebat rom dasatsqishi mat erdgvari eseti, așa cum ați PR-ul scondat, eseti trendiz dam cu drebat scondat rom, esaris biznia Ivanishvili's proiecti, romelit sunda gahdes, cartuli oț nebis alternativa, da am ahali politicuri mozdraobit, ce anațuleba, mohteba, cartuli oț nebis. Ce mașini ve
კაფიოდ განვაცხადეთ, სხვათა შორის ბატონ ბიძინასაც მოუწია ამასთან დაკავშირებით პირდაპირი და მკაცრი განცხადების გაკეთება, იმიტომ რომ ის პოლიტიკიდან იყო წასული და მის სახელს კონკრეტულად პოლიტიკური ქულების მისაღებად სპეკულირებას უწევდნენ და მხოლოდ ამიტომ გააკეთა მან ეს განცხადება საკმაოდ კაფიო და მკაცრი და გამომდინარე აქედან, რა თქმა უნდა, იმ მომენტში ამომრჩევლის ნაწილმა ამის ყველაფრის გააზრება ზუსტად ვერ შეძლო, მაგრამ დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ამომრჩევლს, განსაკუთრებით იმ ამომრჩევლს, რომელიც დაბნეული იყო, უკვე ნათელი წარმოდგენა აქვს, თუ რას ემსახურება სინამდვილეში ეს პოლიტიკური გაერთიანება, რომ იგი ფაქტობრივად ღიად არის კოალიციაში ნაციონალურ მოძრაობას. ბატონო ირაკლი, დღეს კიდევ ერთხელ მოვისმინეთ მართველი გუნდის წევრებისგან, რომ გახარიას პარტიასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის თანამშრომლობა წინასწარ შედგენილი გეგმის მიხედვით გრძელდება. თუ კი წალენჯიხი საკრებულოს თავმჯდომარის არჩევაც იყო ამ გეგმის ნაწილი, რა შეიძლება იყოს შემდეგი? იცით რა არის, რომ იქ სადაც ექნება საშუალება, რომ რაღაცა საკადრო გადაწყვეტილებაზე გავლენა მოახდინონ, რა თქმა უნდა, ამ გავლენას ისინი მოახდენენ. სხვა, რო გითხრათ, რომ შოს მიმავალი და რაღაცა მნიშვნელოვანი მიზნების განხორციელების საშუალება ექნებათ, არა მგონია, იმიტომ რომ უკვე სატელიტად ხდება გახარია ნაციონალური მოძრაობისა და თუ რამე ერგება ნაციონალური მოძრაობის ელექტორალური ყულაბიდან გახარიას, მხოლოდ ამის იმედზე არის ალბათ ის დარჩენილი. გამომდინარე აქედან მე ვფიქრობ, რომ ეს პოლიტიკური კავშირი საბოლოო ჯამში, მაშინ რაც მას მთავარ მიზანს ვერ მიაღწიეს, უკვე მნიშვნელოვანი ცვლილების შემომტანი და მითუმეტეს პოზიციური და პოზიტიური ცვლილების შემომტანი ქართულ პოლიტიკაში აღარ იქნება. ბატონო ირაკლი, როგორ შეიძლება ხელი შეეშალოს ამ ფაქტით ადგილობრივი მუნიციპალიტეტების საქმიანობას? წალენჯიხი საკრებულო არ არის ერთადერთი, სადაც ქართულ ოცნებას უმრავლესობა არ აქვს. ხომ არ შეაფერხებს ეს ფაქტი ადგილობრივი მართველი ორგანოების საქმიანობას? იცით რა არის, რომ თვითმმართველობა თავისი შინაარსით გარკვეულწილად ავტონომიური სახელისუფლო ორგანო არის, რომელიც ადგილობრივი საჭიროებების მუნიციპალურ დონეზე გარკვეულ საკითხებს წყვეტავს. გამომდინარე აქედან, რა თქმა უნდა, ჩვენი კანონმდებლობა ამ კუთხით სრულყოფილია და თვითმმართველობებს მიეცემათ ფუნქციონირების საშუალება იმ ასე ვთქვათ, მოცემულობაში, რა მოცემულობაც აქვს. მაგრამ ამავდროულად თვითმმართველობები ძალიან მჭიდროდ არიან დაკავშირებული მათ შორის ცენტრალურ ხელისუფლებასთან, მთელი რიგი იმ ტრანსფერებით, იმ ფინანსური დახმარებებით, რასაც ცენტრალური ხელისუფლება სხვადასხვა პროექტების განხორციელების კუთხით აწარმოებს ხოლმე მუნიციპალიტეტებში. ასე რომ ის მუნიციპალიტეტები, რომლებიც პოლიტიკას შესწირავენ თავის საქმიანობას და ცენტრალურ ხელისუფლებასთან ურთიერთობას სწორედ პოლიტიკური ნიშნით გააგრძელებენ, რა თქმა უნდა, ისინი თვითონ შეუქმნიან თავიანთ თავს პრობლემებს და წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ისინი იქნებიან მოწადინებული, რომ კანონის მიხედვით ითანამშრომლონ და გააკეთონ ყველაფერი ცენტრალურ ხელისუფლებასთან თანამშრომლობის კუთხით, რა თქმა უნდა, ჩვენ კანონიდან გამომდინარე, კონსტიტუციიდან და თვითმმართველობის სტატუსიდან გამომდინარე ესეთ მუნიციპალიტეტებს საქმიანობაში პირიქით დავეხმარებით. მაგრამ ვიმეორებთ, პოლიტიკური მდგენელი ის, რაც საკრებულოში ხდება, ხო? ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში მაინც კონტრპროდუქტიული იქნება და მოსახლეობა ამას თვითონვე დაინახავს ახლო მომავალში და რამდენად მყარი იქნება ესეთი კონფიგურაციები საკრებულოებში, ამასაც დრო გვიჩვენებს. დიდი მადლობა. ასე რომ სპეკულირება იმაზე, რომ ცენტრალური ხელისუფლება თვითმმართველობებს შეზღუდავს, არ არის სწორი და არ არის გამართლებული, იმიტომ რომ ჩვენ აქ საქმე ჩვენ მოსახლეობასთან გვაქვს საბოლოო ჯამში, არა აქვს მნიშვნელობა რომელ მუნიციპალიტეტში არის ეს მოსახლეობა, რა პოლიტიკური კონფიგურაცია დადგა იქ, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ჩვენი მოსახლეობა არ იქნას შებღალული მისი ინტერესები. დიდი მადლობა. ჩვენს შეკითხვებს ირაკლი ქადაგიშვილი, ქართული ოცნების წევრი, პასუხობდა.
Generalul ma procuraturam că Mihail Saakashvili dezarele bula de tine, obișnuiește să repede o cată bismot, cum na dau să bute blubizgamo, arda acma copila uțca bizgant, scade bășinat cu amerom, săham se po inspectori, săham se hulis armo, bășie arse bulisis hlis, săham artli sa cum se ajure obis complexul de strul, copil gamodzie bazdam, iznit procurorii sa mier, ca i se mitite ba, sa gamodzie bode sa procesul, mu cum de ba bizgat, are bișe sa ha bromota nacilit, am drum de săham se po inspectori, săham se hulis mier, șesrule buliararis. Săham se ram de nime complexuri expertiză, zdai nișne romote pasuha, bizga modzie ba sa am drum de armii, ueșe sa mam se atunci ba și am boben drum. Am uitat abza gadet hotele ba ver ikneba mihebuli. Dar asta s-a debat și acasă, șoli s-a ducat de biroulemet, procuratura și ex-prezidentul Dazar ale Buladet, nu bișuam gumlope și etanes, Mariam Cartoleșul, șaftaf, tahlam de talabit, pirda peretă și Mariam pirda peretă și har. Jarde voli copilii prezidenti supleva damțele bistuis generalului procuratorului se zgadeți hotele bari sucană nu advocatebi ațiha de ben rom tazarele bui statusis minice bistuis Matia Azrița Mariam Holod is video masala romeli ce săbă sma uțibam garțelă sau baria Mihail Saakashvili Rustavis Hidan Gdani sam Cornalo dați se bule bășeita pire bizdros gadahebul video masala se upleva damțele bi ambo ben rom isini Gagrzele, Brzola Simistui, Srom Sabolot, Mihail Saakashvili, Dazarele Buli Status, Miho, Sasebe, Mat, Pretenzia, Octima Standaka, Ushire Bitrom, Amdrom de Argade, Cemiat, Sishli Samat, Lis Sakmis, Masale, Bies Imponzer, Odsas, Dres, Mtavari, Sagam, Odzebo, Utrebis, Ganz, Hadebaši, Ceria Rom, Procuratura Mzadaris, Rom, Upleva Dam, Soleps, Misce, Sashuale, Basrula, Dam, Umtsuravat, Gaic, Non, Sakmis, Masale, Psiarse, Bunt, Kicebule, Beps. Საქართველოს კანონმდებლობით პირი, რომელსაც დანაშაულის შედეგად მიადგა მორალური ან ფიზიკური ზიანი, უნდა იყოს ცნობილი დაზარალებულად. დაზარალებულის სტატუსის მინიჭება არ არის ჩვენი ახირება, ეს არის საპროცესო მდგომარეობა, რომელსაც ეს ადამიანი იმსახურებს, იმიტომ რომ დიახ, ამ საქმეზე ის არის მსხვერპლი. გადავდგებთ ყველა სატანადო ნაბიჯს იმისთვის, რომ მივიღოთ დაზარალებულის სტატუსი და მივიღოთ უპირველეს ყოვლისა ცნობა საქმის მასალებზე. Სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური აწარმოებდა ძალიან ეფექტიან გამოძიებას ამ საქმეზე. Ჩვენ ბუნებრივია ვიცით თუ რა საგამოძიებო მოქმედებები ჩაატარეს მათ და შესაბამისად არსებობს საქმეში მტკიცებულებათა ის ბაზა, რომელიც საკმარისია დაზარალებულად ცნობისთვის და არა მხოლოდ დაზარალებულად ცნობისთვის, არამედ სხვა სტატუსების განსაზღვრისთვის, კერძოდ ბრალის წაყენებისთვის, თუმცა ცხადია, რომ ამის მოლოდინი საქართველოს პროკურატურის მხრიდან არ გვაქვს. Obahidze ambops, rom Saakashvili tkvos imaze imets vidre mas. Tavari sagamodzebo uțqebis mier miqebul gadaçqotelebas moqva politikuri shefasebebit kartul otsnebashi pikroben rom shesabamisi samartlebrivi sakitxebze unda imsjelon da gadaçqotelebas sabolot soret shesabamisma uțqebebma unda miixon Irakli Kolbakhidze ambobs rom Saakashvili itkhovs imaze mets vidre mas ekutnis rat shexeba opozitsias opozitsis natsili pikrobs rom Saakashvilistvis dazaralebuli statusis minichebaze saubari aris araseriozuli Matinațele picropsom s-a ciruat în Parlamentul Șeiknas specialului Sagamodzebo Comisia Meorinațele, că Magalitad Gheorghi Vașadis partia picropsom șesabamis status standakav șirebit procuratoros năgait valis nebunea u apelațiot Nino Lomjarias șesabamis dascuda e simponzer od saci gergerobit procuratoris mtkicebit șesabamis sa medicino expertizis dascuna bi procuratura sa armiuhia. Radkama unda, mendobi, sahalho damtvelis, sahamtsipo inspektoris, gadaçqotilebebs da, sum mtsire am mimartulebit, sadats dairva misi uplebebi, es unda miego prokuraturas da es unda ganekhila. Es nishnavs imas, rom prokuratura sva sahamtsipo institutsiebis mier gamotanil dasqnebs, dadgenilebebs, gamoklobebs, artsems ubralot patrs. Reis mdgomareobit araseriozulia Mikhail Saakashvilis dazarelebulat tsnovaze saubari. Tundat martom imtom rom chven ar gvak obyekturi informatsia ert imkhare ert ambobs meore meores orios tavi martaligonia akdan gamosavali ikneba is sagamodzebo komisia romlis chekmis egiditats shemodis natsionaluri mozdroba parlamentshi da ukve is daadgens satsnobia to ara batoni iqopili prezidenti დაზარალებულად და შესაბამისად მერე ვიმოქმედოთ. Საგაშვილის სინამდვილეში გამოდის, რომ არის პრივილეგირებული პატიმარი, იმიტომ რომ ითხოვს მოდივართ რაღაცებს, რაც მას არ ეკუთვნის და ამ შემდეგ და
Ehla răcea eva, concretul pactan dacă o șirebi, adocate bismi martvas. E saris, minda, samartle brivi, sakit hi, romli șepa seba, saris, adocate bismi, pirul rikșirat maunda, procuratori sakni amito, mat da utmut, am șepkovaši, am samartle brivi, sakit hi, ravinra poziția, da apixir, da sabolo, jam și arsebovski, da sa samartos, adac, coela șeuzlia, mi martvos, da tavis poziția, da icos. Mjavdebuli da braldebuli Saakashvili tavs dazaralebulat tulis misi upleba damtsvelebi ambobeni rom gaagrdzeleben samartlebriv brdzolas shesabamisi statusis misaheba tumtsa rodis da ra formit es jerjerobit ar konkretdeba. Ეს იყო მარიამ ქართველიშვილი, მადლობა მარიამ. Მიხალ სააკაშვილი საქართველოში უკანონოდ შემოსული საქმეზე დაკავებულებს აღკვეთის ღონისძიება შეეცვალათ. ოთხივე ბრალდებული დღეს სხდომათა დარბაზიდან გიერაოს სანაცვლოდ გაათავისუფლეს. შესაბამისად, განაჩენის გამოცხადებას ისინი საპატიმროში აღარ დაელოდებიან. დაკავებულებმა ჩადენილი დანაშაული აღიარეს. Braldebul este un personaj Randevul este bisalva, totoria s-a dat durat, totoria s-a mimat. Acum sunt condiții de sapit, cam o pene bun, pati de roșie, zolo, cumpărăm subuși, acum sunt condiții de mira roșie. Randevul Gheorghi Narimandis mimat, acum sunt condiții de sapit, cam o pene bun, pati de roșie, zolo, cumpărăm subuși, acum sunt condiții de mira roșie, Randevul Gheorghi Narimandis mimat, mira o sapă, dar s-a fost putia ta silare, folobada, fisoada, dar s-a fost o sapă. El bujat somaria, șalva, totoria, zurat, totoria, Gheorghi Narimandis, sau fondul meu, dacă aveți un net. Arapor, targetul, nu, masale, neriulă. Neriulă, va fi, nu, e cine va magistrat. Dreptul să se amestecă procesele, brălde vizcarim, zătii cum tăcăbule vizgamu culeviștui, stumța rodesat dauvizcat tăcăbule vizgamu culeviște tapi, dăs vizcarim, brălde bule vita, ce tăcve bii, tuda od găxada, rogort brălde vizcarim, smir tărdgenili, tăcăbule bii, rogort, erilor bii tăseve, motzmeta țuene bii, șe sabam istatez miuti tep, sim garemu baze, roisi ni tăcve bii, sacmeșit armodgeni, pact obreu garemu bii, ta mat agarsurt tăcăbule vizgamu culeo, agnșul ișemdek, dăs vizcarim, dăg ena, shuam gonloba, acoite conze bii, șet sulista obaze, ta imi გათვალისწინებ ტერმინიდან არსებობ და ახალი გარემოება რადგან ახკვეთი ღონისძიების გამოყენების დროს როცა პატიმრობის გამოყენება იყო ერთ-ერთი საფუძველი იყო მოწმეებს ზემოქმედების საფრთხე და ასევე მტკიცებულების განადგურების საფრთხე ეს საფრთხე უდაოდ გახდომის შემდეგ მოიხსნა დაცვის ხარეს ბრალდების ხარეს დაეთანხმა დაცვის ხარეს და მიაჩნია რომ ნაკლებად კაცრი ახკვეთი ღონისძიების პირობებშიც იქნება მიღწეული ახკვეთი ღონისძიების მიზნები გირაო 5000 ლარს ოდენობით Rusi jurnalistii Ivan Necheburenko statia romalis bidzina Ivanishul shekheboda martul partiashi apaseben ganmartaben rom publikatsiis avtors darghveuli aks kanoni okupatsiis shesakheb amastan statiashi natla chans rusuli interesi rats natsionaluri mozdraobis interesebshi shedis otsnebashi darzqnobulebi arian rom statia dakvetilia არის რაღაც ორკესტრირებული fake კამპანია ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ Într-o randomă trăiesc intervale, trebuie să se ore, să arate așa, să media gamoțe mașii, ca da, ba, erti de aici, vești în arsi stadia, este nici sau simasrom, vioața pulsifis, amași da, metome de saiju, a spola pere, în birou vreo și rodesat, erti jurnalisti, ales magalita, da, da, meni, rumesc, dar vaulia, cu gubaciis, și să fie canonia, când am gaum din are, vin și aici reba, idgas, asetii campanii, sucan, zine, meni, și lisi, zine, apte, gari, salian, adulat, canciureta, dida, achi de verti sa interesul detalia, am venit acolo în Ebulia, Naționalul Mazurova, în statie, bitru, mesaj, acolo în Ebulia, ocupați și scăp ca nu-i stau. Sam Puharu, Dres, Cartul Helis, Uplevis, criticul Stașuris, Gamur Cevie, Nishalhi, Rumelic, absolut urtan hodrași, eu, Brolic, sunt cu așa, Ruseti, Zrahutan, interesantan, Sakartul ăsta nu mai trebuie. Ce s-a omisat, este am tăcut, vrea să pun în Ebulia, Albert Arunda, e pus, șem, tăcut, da, și s-a omisat, am as realul, cipte, văd, zalem, cargat, analizit, da, cargat, ce pasă. Sama Damia, zimeți, mă uiți, eu, nahe, statia, da, am ștaru, are ce ule, Ruseti, smokala, care omul sați. Targoiulia, Macioris, ocupații și Sahab Canon, de impot pe voda Sohum și Gagras și de asemenea, ce au lebriu, derti, rusul interese, bisgam tare pe jurnaliste, de bune preiu, e ca amis, este tema Dahoiulia, ce ens radical opoziționer, reps, romel, spida pe rusul proiectis naționali, iar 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 i
Da, ეს არის ჩვეულებრივი რუსი ჟურნალისტი, რუსული ინტერესების გამტარებელი, რომელიც არიცავს საქართველოს ინტერესებს, არიცავს საქართველოს შესახებ, მათ შორის კანონი, რომელიც აქვს მიღებული ოკუპაციის შესახებ და ჩვეულებრივად, რომელიც მინისტრაფის და ელტვის საბჭოთა კავშირს და შემდეგ. Parlamentul este amuzat de mare americană, șerteburi statele bise elchef, tășalva papuașul, ma da Kelly Degnan, ma ganichile s-au urcat la șori, s-ar să bulim hidropartnerul, idem megoprul, capșire, beagretva i s-au obres, s-a cartelul și mim dinare, mă vlene psa de șem, gomitele bise am parlamentul, triste strigze. Parlamentul este amuzat de mare mhazigaus, americană, șerteburi statele bise trul, s-a cartelul, democratul, legavitar, bise proces și da diplomat, matlo bagade uhada americis, hridan, s-a cartelul, teritoriul, im tlien, obise da, da saluri, misra pe bebisim, tkicem, harda, gerisatuis. Gnani trăsuie partea cartului Osnabis, tam și domare sa ce am hareb masacrul Americii și Șertavu, ștate și ori s-ar săbul, urtir tobepsa, dar samo mavlo perspective bzei sa opres. Sa opres mi tavar tema sa se vezi armat genda regionului usaptoi bisacet hebi. Cura treba gama huda, Ucraina și mim dinare procese bzerusetis agresiul kmedepepse. Bună brevia, ce înseamnă poziția sa alternativă arab, se saris ucrainis mimart, hardam ceri, poziția saris, tira ce înseamnă bagamul hodot, a ce e ba cormeps, gamul hotuis cormeps, am să șef gerdebit, ma ce risc cu ecneba, atpona consultație bishobolit curbat. Ce în biruelic și urat grebit, agurdebit, maulenepsta, imedigox, rom, maulenebi, anuitardeba, da debiti, scenarita, am să șef atpona ce în ma da solul va bardiore, ma da șef asolul, sa panzorul, aris perspectiva. Are sami perspectiva, dar ce ne-ar sta mogi de boli, pentru că ce ne-ar sta mogi partenerii bis, țalis cum se radcu, dar ne bismer ce ne hoași, agresia are riscă bisem cueli, dar și ce le-a mascon de supra parto, ca ulena regiunea se achidă ca un dinar, dar tot ca un mereprom, imediat procese bizare marteva, sori marteva. Situația romelic Ucraina stand ruset meșec naris tweet kmnadi crizisi. Changer kido discuție bista mola parakebe bis procesi vart ruset tan rom davat ginot ram draweps ruset. Red gas ucrainist in agdeg misi agresiuri kmede bebisugan. Chuen sakartvelo chavtet qola chuen consultatsia shi da vrchebit mchidro komunikatsia sa da koordinatsia shi sakartvelostan. Radgan es situatsia ekheba aram kholot sakartvelos da ukrainas aramet im fundamentalur principebs romlitats Vinar ჩუნებთ ევროპის უსაფრთხოებასა და კეთილდღეობას. Ჩვენ უნდა დავიცვათ ის პრინციპები, რომლის საფუძველზეც გვაქვს ცხოვრება, რომელსაც ვუფრთხილდებით. Ჩვენი მიზანი შტატებში არის, რომ ეს ვითარება დიპლომატიურად გადავწყვიტოთ და სწორედ ამიტომ შეხვდება სახელმწიფო მდივანი ხვალ სერგეი ლავროვს ჟენევაში. დღეს კი შეხვედრებს გამართავს გერმანიაში. Ჩვენ გავაგრძელებთ რუსეთთან მოლაპარაკებებს, მოვისმენთ მათ მხარეს და ვეცდებით გამოვნახოთ დიპლომატიური გამოსავალი იმ კრიზისიდან, რომელიც რუსეთმა შექმნა. Vladimir Putin în Ucraina s-a zgurat în sânge pentru că armata galobis gazre de sădă turtnebzgană gzobso mistamașe bis ponze Kreml stetri sahlina de Bruxelles de naftele ben Americii Șertebli ștate bis prezidente Rusuli jaris Ucraina și șejras prognozirebze să pasuhot Putins uprecedento sancție bite mukreba Rusuli jarebis mer Ucraina ze tabdasmas mashtaburi sancție bit upasuhebs Evrokavshirits. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი თურქეთის ელჩი შეხვდა ირაკლი ღარიბაშვილმა და დიპლომატმა განიხილეს ორი ქვეყნის სტრატეგიული პარტნიორობა და ორმხრივი ურთიერთობები. Ერთ-ერთი ძირითადი საკითხი თურქეთის ფარმაცევტული ბაზრის გახსნა და მაღალი ხარისხის GMP სტანდარტების შესაბამისი წამლების შემოტანა იყო რისი მიზანიც მედიკამენტების გაივაფება. Აღინიშნა, რომ არსებული რეგიონული პროექტები საქართველოსა და თურქეთს შორის ეფექტიანი სტრატეგიული თანამშრომლობის, მდგრადი გავითარებისა და საიმედო პარტნიორობის ნათელი მაგალითია, რაც თავის მხრივ ქვეყნებისათვის მეტი ეკონომიკური დამოუკიდებლობის უსაფრთხოებისა და მდგრადობის მომტანია. Kahakuchavam sa deputatul uplebam osilebis shezvatis miznit parlamentis mimarta rogorc saproceduro sakitkhta komitetshi ambobend parlamentis qopeli tamchdomaris mimartva komitets ukezaradgina da misi ganxilva sagazapkholo sesiis gaxsnamde igegmeba. Kahakuchavasatis tvis sa deputatul uplebam osilebis shezvata sagazapkholo sesiis pirvelive plenarul xdomaze moxteba. Kuchavam parlamentis tamchdomaris tanamdeboba dekembrshi datova man uari tkva sa deputatul mandatzets kuchavas parlamentshi kartuli otsnebis archevno sis shemdeg numeri Gia Tsagareishvili chaanatsuleps. Pirdapir etershi randomime tsutshi uke reklamis shemdeg daubrundebit ase rom dagvelodet.
reclamăm şemdeg ciun clopir tăpereta şi gan vaxdăpt mușaubas. Tender şi cam rjuble companii zgamovleni şemdeg metrosat gul parket hilis reabilitatia da iți rebam ce sahipt pelisis mermac aha calatem trez de decalakism tavropis htoma zaganat schada. Mi se tkuit metrosat gul parket hilis reabilitatia smiznit gamot schada tenderi proiecti savara odohire buleba samot stati milioni laria. Expertiza ჩაუტარდა არსებულ კონსტრუქციებს, რათა შეგვესწავლა მისი უსაფრთხოება და მომავალში გამოგვირიცხა მსგავსი ინციდენტი და სავალო შედეგი, რაც ჭერის ჩამონგრევის შედეგად მოხდა. Ასევე შემუშავდა დეტალური პროექტი, რომელმაც გაიარა სრული ექსპერტიზა, სამუშაოები ითვალისწინებს ბაქნის და ესკალატორების გვირაბის ასბესტის ჭერის დემონტაჟს, ახალი თანამედროვე მასალებით ჭერის, ეგრესოდებული დამცავი ქოლგის მოწყობას, ინტერიერის სრულ განახლებას და მოწესრიგებას. Რაც შეეხება გამოცხადებულ ტენდერს, იმედია ძალიან მალე გვეყოლება გამარჯვებული კომპანია და მაშინვე დაიწყება სამუშაოების განხორციელება. დაახლოებით 12 თვე არის ვადა სამუშაოების და ღირებულება 7 მილიონი ლარი. Და დღეიდან თბილის განახლებული და მოწესრიგებული ევროპული ტიპის მიკროავტობუსები მომსახურება განცხადება თბილისის მთავრობის ხდომაზე გააკეთა დღეს კახაკალაძემ. Დედაქალაქის მერის განმარტებით უკვე 1 თებერვლიდან ყვითელი მიკროავტობუსები უკვე ახალი მიკროავტობუსებით მთლიანად ჩანაცვლდება. Ამ თემის შესახებ მეც გავიგებთ ვიცემერისგან ირაკლი ხმალაძე, ახლა ჩვენი სტუმარი ზგუერთება პირდაპირ ეთერში. ბატონო ირაკლი, საღამო მშვიდობისა. Საღამო მშვიდობის, ნინო. Მოგესალმებით. Ბატონო ირაკლი, დღეს თბილისის მერმა წარმოადგინა ახალი მიკროავტობუსები, რომლებიც დედაქალაქის სხვადასხვა მარშრუტზე ძველ მიკროავტობუსებს ჩაანაცვლებს. Რამდენად აისახება ჩაანაცვლების ეს სქემა ქალაქის სხვადასხვა უბანში გადაადგილების სისწრაფეზე და მოქალაქეების კომფორტულ მგზავრობაზე? Nino, ჩვენ 2018 წელს დავიწყეთ ახალი სატრანსპორტო პოლიტიკის იმპლემენტაცია. Da, შეიძლება ითქვას, რომ უკვე ყველა პუნქტის აქსელერაცია დაწყებული და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი კომპონენტი, რაც იყო მიკროავტობუსების პარკის განახლება, რაც საკმაოდ რთული იყო ამ პროექტის განხორციელება, ვინაიდან ეს 2011-2010 წლების პერიოდში არის პრივატიზებული ლიცენზია ნებართვა, უფრო სწორედ, როდესაც 2030 წლამდე ფლობს კერძო კომპანია, მათთან მოლაპარაკების შედეგი უნდა ყოფილიყო მიკროავტობუსების პარკის განახლება. Ამაზე დაგჭირდა საკმაოდ ძიმე სამუშაოების განხორციელება, რომელიც ჩვენ მოახერხეთ და შევძელით 1000 მიკროავტობუსის ჩანაცვლება. Რა თქმა უნდა, როგორც მიკროავტობუსების პარკის განახლება, ასევე მთლიანად სატრანსპორტო პოლიტიკის იმპლემენტაცია დაკავშირებულია ქალაქში გადაადგილების გაუმჯობესებასთან. Უფრო მეტად დაფაროს ჩვენმა საზოგადოებრივი ტრანსპორტის ქსელმა ქალაქის ტერიტორია, უფრო მეტ მოქალაქეს და მგზავრს კონდეს ხელმისაწვდომობა საზოგადოებრივ ტრანსპორტზე და შევამციროთ გადაადგილების დრო. Შეუძლებელია ხა ჩვენ ვილაპარაკოთ რაიმე სხვა შედეგებზე, მაშინ როცა ყველა კომპონენტის განხორციელება მიმდინარეობს სატრანსპორტო პოლიტიკის მიმართულებით, მით უმეტეს, რომ მიკროავტობუსებისთვის და ავტობუსებისთვის გამოყოფილია სპეციალური ექსკლუზიური ზოლები და ისინი კერძო სატრანსპორტო საშუალებებთან შედარებით რამდენჯერმე უფრო სწრაფად გადაადგილდებიან. Ეს არის შემცირებული მგზავრობის დრო, შემცირებული მოსვლის დრო, რაც არის მეტი კომფორტი ჩვენი მოქალაქეებისთვის, რომ გადაადგილდნენ სწრაფად და კომფორტულად ერთი ადგილიდან მეორე ადგილას. Გასაგებია, ბატონო ირაკლი, ასევე საინტერესოა, რომ გითხრათ სატრანსპორტო რეფორმის მომდევნო ეტაპზე, რომელიც დედაქალაქში გაამარტივებს მგზავრობას მოქალაქეებისათვის. Რა იქნება შემდეგი ეტაპი სატრანსპორტო რეფორმის? Ამაზე ჩვენ ბევრი გვისაუბრია, ეხლაც დავაზუსტებ, ჩვენ დღეს დავასრულეთ მხოლოდ ინფრასტრუქტურის განახლება მიკროავტობუსების მიმართულებით, რაც შეეხება შემდგომ ეტაპებს. Სწრაფი სატრანზიტო დერეფნები მოსაწყობი ქალაქში, ამაზე ცალკე პრეზენტაციაც გვაქვს გაკეთებული, 10 სწრაფი სატრანზიტო დერეფანი უნდა მოეწყოს, ეს ისევ და ისევ უკავშირდება გადაადგილების გაუმჯობესებას და მგზავრობის დროის შემცირებას. Ამ პროგრამის ნაწილი არის ქალაქში 18-მეტრიანი ავტობუსების შემოყვანა, რაც მომდევნო 2-3 წლის განმავლობაში დასრულდება. Ჩვენ ყველა პუნქტს მიყვებით თანმიმდევრულად და ამ პერიოდში მომდევნო წლების განმავლობაში სრულად დასრულდება. Ასევე სატრანსპორტო პოლიტიკის მიმართულებით მნიშვნელოვანი არის საბაგირო დერეფნების განვითარება, რაზეც უკვე სათანადო კვლევები ჩატარებულია და საჭირო გადაწყვეტილებებიც უკვე მიღებულია. მომდევნო წლებიდან დაიწყება გარკვეული სამუშაოების შესრულება, რომ უკვე სამგზავრო დანიშნულებით გამოვიყენოთ საბაგირო. ჩვენ ერთი პროექტი ავამუშავებთ, რომელიც აკავშირებს ბაგებს და უნივერსიტეტის ქუჩას.
მაგრამ მნიშვნელოვანი არის კიდე სხვა დერეფნების ამუშავება. Ეს არის ორი დერეფანი ვაზისუბნის და სარაჯიშვილის მეტროს არეალებში თემკის მიმართულებით, რომლის განხორციელებასაც რამდენიმე წელი დაჭირდება. Ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკის არის ნამდვილად ტაქსების რეფორმის მესამე ფაზა, რასთან დაკავშირებითაც უახლოეს პერიოდში დაიწყება უკვე კომუნიკაცია ამ სერვისის გამწევ სუბიექტებთან, მათთან ერთად შევიმუშავებთ დეტალურად პირობებს და დაახლოებით წლის ბოლოდან დავიწყებთ იმპლემენტაციას ტაქსების რეფორმის მესამე ეტაპის. გასაგებია, ბატონ ერაკლი, სატრანსპორტო რეფორმის ერთ-ერთი მთავარი ნაწილია სააბონემენტო სისტემა. გაყიდული აბონემენტების მიხედვით რა შეგიძლიათ გვითხრათ, რამდენად მისაღები აღმოჩნდა ეს სიახლე მოქალაქეებისათვის და ასევე მინდა გითხოთ, რამდენად შეღავათიანი იქნება ეს სააბონემენტო სისტემა მოქალაქისთვის, იმიტომ რომ ესეც საკმაოდ აქტუალური შეკითხვაა, რომელიც ისმის მოქალაქეების მხრიდან. Იმის მიუხედავად, რომ ყველა მხრივ დასმულ კითხვას ჩვენ ბევრჯერ უპასუხეთ, უკანასკნელი ერთი თვის განმავლობაში კიდევ მინდა რომ ფაქტების სახით გესაუბროთ. გაყიდული არის საკმაოდ რაოდენობრივად დიდი რაოდენობის აბონემენტები ამ რამდენიმე დღის განმავლობაში. გაყიდული აბონემენტების დიდი წილი მოდის ერთწლიან აბონემენტებზე. ეს მეტყველებს იმაზე და ცხადია ასეც არის, რომ ერთწლიანი აბონემენტი არის ყველაზე იაფიანი პაკეტი, რომელიც შეიძლება მგზავრმა შეიძინოს, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ კონკრეტული მგზავრის პირობების და სპეციფიკის გათვალისწინებით შეიძლება არ იყოს აუცილებლობა ერთწლიანი აბონემენტის შეძენის, ამიტომ რამდენიმე არჩევანი ჩვენ გავაკეთეთ და გაყიდვები ყველა კატეგორიაზე მოდის. მესამე ადგილზეა გაყიდვების რაოდენობის მხრივ ერთდღიანი აბონემენტები, დაახლოებით 200 პაკეტი გაყიდული არის ერთდღიანი აბონემენტის სახით. მეორე ადგილზე არის ერთთვიანი აბონემენტები. გვაქვს ჩვენ ასევე ერთკვირიანი, სამთვიანი და ექვსთვიანი, რაც რა თქმა უნდა კომფორტული არის ჩვენი მგზავრებისთვის. დიახ, ბატონო ირაკლი, და ბოლო შეკითხვას დაგისვამთ. საბოლოო ჯამში გრძელვადიან პერსპექტივაში როგორ სატრანსპორტო სისტემას მიიღებს დედაქალაქი, როცა დასრულდება უკვე საბოლოოდ ეს რეფორმა? მივიღებთ ზუსტად ისეთ სატრანსპორტო სისტემას, რომელზეც ვისაუბრეთ 2018 წელს ზაფხულში პრეზენტაციის დროს. ეს არის ქვეითზე და საზოგადოებრივ ტრანსპორტზე ორიენტირებული სატრანსპორტო პოლიტიკა. ჩვენ ბევრი გვისაუბრია ამ თემაზე. მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს არსებითი ცვლილება განხორციელებულიყო ჩვენს პოლიტიკაში და ჩვენს პრინციპებში და მიმართულებებში, ვინაიდან დადგებოდა სხვა შემთხვევაში დრო, რომ ერთდროსაც ქალაქი ვეღარ დაიტევდა კერძო სატრანსპორტო საშუალებებს. შესაბამისად, საზოგადოებრივი ტრანსპორტის და ქვეითის გადაადგილების პოპულარიზაცია იყო პრინციპულად მნიშვნელოვანი. ჩვენი პოლიტიკა და ინფრასტრუქტურული სამუშაოები მთლიანად მორგებულია ამ პრინციპებზე. თქვენ იცით, რომ ყველა ქუჩაზე და გამზირზე, სადაც რეაბილიტაციას ვახორციელებთ, ვამონტაჟებთ ისეთ ინფრასტრუქტურას, რომ პარკირების მიზნით კერძო სატრანსპორტო საშუალებებმა არ დაიკავონ ქვეითის გადაადგილების სივრცეები. მივცეთ ქვეითებს იმის საშუალება, რომ კომფორტულად გადაადგილდნენ, გზებზე გადასასვლელები კეთდება ასევე კომფორტულად, შეშიმო პირებზე ადაპტირება ხდება. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და დღესაც ვისაუბრეთ უკვე არ თქვენ დღეს ეთერში, საზოგადოებრივი ტრანსპორტის პოპულარიზაცია იმისთვის, რომ საერთო გადაადგილებებში გაიზარდოს საზოგადოებრივი ტრანსპორტის წილი. ჩვენ ამის შედეგად შევძლებთ ეტაპობრივად შევამციროთ ქალაქში საცობების რაოდენობა, შევამციროთ გამონაბოლქვის და ჰაერის დაბიძურების მაჩვენებელი და ასევე შევამციროთ გადაადგილების დრო, რაც იმას ნიშნავს, რომ გავაუმჯობესებთ ქალაქში მთლიანად ყველა ტიპის ტრანსპორტისთვის გადაადგილების პირობებს. დიდი მადლობა ირაკლი ხმალაძე, თბილისის ვიცემერი იყო ჩვენი სტუმარი. ახლა კი როგორია ეპიდ ვითარება საქართველოში გუშინდელთან შედარებით? დღეს საქართველოში კორონავირუსით შედარებით ნაკლები ადამიანი დაინფიცირდა. ვირუსი 6341 ადამიანს დაუდასტურდა, აქედან ყველაზე მეტი 3742 შემთხვევა თბილისში გამოვლინდა. ბოლო 24 საათის მონაცემებით გარდაიცვალა კიდევ 27 ადამიანი, განიკურნა 3043 ინფიცირებული. დადებითობის დღიური მაჩვენებელი 16.58%. თბილისის საქალაქო სასამართლოში სანზონაში 15 წლის დავით კრაველიშვილის მკვლელობაში ბრალდებული არასრულწლოვნების საქმის განხილვა გრძელდება დღევანდელ პროცესზე. პროკურატურამ მოკლულის დედა დაკითხა. როგორც საქმის პროკურორი ამბობს, ბრალდების მხარეს სასამართლოში სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა აქვს წარმოდგენილი, რომლის მიხედვითაც ბრალდებულს დაზიანებები არ აქვს მიყენებული და მკვლელობის საგანი დაკავებულებს ეკუთვნით. რაც შეეხება დაცვის მხარეს, ადვოკატი ამბობს, რომ დაცვის ქვეშ მყოფი დუმილის უფლებას იყენებს და თავს დამნაშავედ არ ცნობს. შეგახსენებთ, რომ სამართალდამცველებმა მკვლელობის ბრალდებით არასრულწლოვანი დააკავეს. ამავე საქმეზე დაკავებულია კიდევ ერთი პირი, რომელსაც დანაშაულის შეუტყობინებლობა.
სასამართლო პროცესზე დაიკითხა გარდაცვლილის დედა, რომელმაც დაადასტურა თუ საიდან, რისგან შეიტყო მისი შვილის მკვლელობა. მინიმუმ 10 პირდაპირი მტკიცებულება, რომელიც ადასტურებს, რომ არასრულწლოვანმა მოკლა მეორე არასრულწლოვანი განძრა წინასწარ შეცნობით. ასევე მეორე არასრულწლოვანმა დაფარა, მსჯელობა არ შეატყობინა სამართალდამცა ორგანოებს. შესაბამისად, მოსაზრება იმაზე, რომ ადგილი ჰქონდა ან აუცილებელ მოგერიებას, ან როგორც თავდასხმას გავსი არ არის. დანაშაულის საგანი დიახ ბრალდებულმა მიიტანა და მას ჰქონდა და პირველივე შესაძლებლობისთანავე გამოიყენა. ბრალდების მხარეც ვერ უარყოფს, რომ ეს ორგანიზება მოახდინა სხვა ჯგუფმა, რომლებიც ამჟამად თავისუფლებაზე არიან. დაიბარეს ორი პიროვნება, დაახლოებით 20-მდე ადამიანი იყო კონფლიქტში ჩართული მეორე მხრიდან. წარდგენილი ბრალი ნამდვილად აბსურდულია და 109 მუხლი არ შეიძლება სასამართლოში განიხილებოდეს. ნამდვილად მუხლის დამადასტურებელი მტკიცებულებები საქმეში არ მოიპოვება. ჯანდაცვის სამინისტრო გაფიცულ სოციალურ აგენტებს შეხვდება. ამის შესახებ განცხადება მინისტრის მოადგილემ გააკეთა თამარ ბარკალაიას. თქმით, სოციალური სააგენტოს თანამშრომლობის პირობები გასაუმჯობესებლად შეხვედრა. საინიციატივო ჯგუფთან ერთად ხვალ გაიმართება. შეგახსენებთ, რომ უკვე მეოთხე დღეა სოციალური მუშაკები გაფიცულები არიან. მათ დღეს საპროტესტო აქცია მთავრობის ადმინისტრაციასთან გამართეს. აქციის მონაწილეები ხელფასების 100%-ით მომატებას ითხოვენ. ცნობილია, რომ სოციალური მომსახურების სააგენტო თანამშრომლებს ხელფასების 40-დან 60%-ამდე მატებას თავაზობს, რაც მათთვის კატეგორიულად მიუღებელია. დაგვიკმაყოფილონ, ის ჩვენი მოთხოვნა 100%-იანი ხელფასის მატება. არც ეგ არ არის ბევრი ხალხო დღევანდელი პირობები. ის 60%, რაც შემოგვთავაზოს, არის ზღვაში წვეთი. სამინისტროს მიზანი ბუნებრივია არის, რომ ჩვენი თანამშრომლების შრომითი უფლებები და შრომითი პირობები იყოს ადეკვატური და შესაბამისად ის სერვისები, რომელსაც ჩვენი თანამშრომლები ჩვენს მოქალაქეებს აწოდებენ, იყოს ხარისხიანი. ჩვენ მზათა ვართ, რომ გავაგრძელოთ ჩვენს თანამშრომლებთან, მათ შორის გაფიცულ სოციალურ აგენტებთან მუშაობა. ჩვენ შევთანხმდით, რომ ხვალ შევიკრიბებით 12 საათზე საინიციატივო ჯგუფთან ერთად და უკვე თანამშრომლობის და დიალოგის რეჟიმში ვისაუბრებთ, თუ რა კონკრეტული ნაბიჯები შეიძლება გადაიდგას. ახლა კი დითოლობა რეგიონებში. გურიის რეგიონში მოსულმა უხმანალექმა პრობლემები შექმნა, როგორც გადაადგილების, ისე ელექტროენერგიის მიწოდების კუთხით. თოვლის საფარისაგან გზების გაწმენდა ყველა მუნიციპალიტეტში აქტიურად გრძელდება. პროცესში ჩართულია ყველა შესაბამისი სამსახური, მათ შორის საავტომობილო გზების დეპარტამენტი, მუნიციპალური სამსახურების საპატრულო, სამაშველო და პოლიცია. ვითარებას აკონტროლებს სახელმწიფო რწმუნებული გურიის მხარეში, რომელსაც მუდმივი კავშირი აქვს ადგილობრივ მოსახლეობასთან. დითოვლობამ გურიის რეგიონში გარკვეული პრობლემები შექმნა. მუნიციპალიტეტები 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ. მობილიზებულია შესაბამისი ტექნიკა და უწყვეტად მიმდინარეობს ცენტრალური და შიდა სასოფლო გზების თოვლის საფარისაგან გაწმენდის სამუშაოები. ერგნეთში ინციდენტების პრევენციისა და მასზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში რიგით 104 შეხვედრა სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. მონაწილეებმა COVID რეგულაციების დაცვით 6 საათის განმავლობაში გამყოფ ხაზთან წინა შეხვედრიდან დღემდე დაფიქსირებული ინციდენტები განიხილეს. მოლაპარაკების ფარგლებში ქართულმა მხარემ საქართველოს მოქალაქეთა უკანონო დაკავებების ფაქტები განიხილა და უკანონო ბორდერიზაციის პროცესი კიდევ ერთხელ გააპროტესტა. ცხინვალის ციხეში ამ დრომდე 6 მოქალაქე რჩება. განსაკუთრებული ყურადღება ასევე დაეთმო რთულ ჰუმანიტარულ და ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობას ოკუპირებულ ახალგორში, სადაც მოქალაქეებს თავისუფლად გადაადგილების და საჭირო სამედიცინო დახმარების მიღების საშუალება უკვე 13 წელია არ ეძლევა. და ეს იყო ბოლო ინფორმაცია ამ დროისათვის. ქრონიკა 5 საათზე დასრულებულია. ნახვამდის.